Opozicija koalicijur umravlesobaši. Bolo dgeebshi ganvitarebul skandalur moulenebze mtavrobas kritikis mosmena saparlamento da ara saparlamento opozicijis garda sazogadoebisa da tavad umravlesobis tsevrebis ganats utsevs. Tavdatsvis saministro saqdrisi laris kursi chamortmeuli mobilurebi tanamdeobis pirebistvis. Sakhelpaso danamatebi tbilisi sakrebulos tsevrebistvis. Amda kidev sva sakitkhebze sakutar uarqobit pozitsias aktivurad afiksireben martul koalitsiashi shemavali respublikelebi. Kutaisidan parlamentis shenobidan sadats dges sakmaot magali temperatura iqo deputati Tina Khidasheli guertdeba pirdapir etershi saqamshidobisa kalbatonan Tina mogesalmobit da madlobt rom monatsileut gadatsemashi. Mogesalmobit magalis ra gitkhrat da temperatura ak zalyan dabalia sadats ekha chven uqopobit. Kalbatonan Tina da tkveni pozitsia davitsqo tavdatsvis saministros ganxadebidan am ganxadebaze tkveni pozitsia tsnobilia man rogorts media ise internet sivtse sakmaot strafat moiara. Ღეს პრემიერმა მინდია ჯანელიძეზე მეორე განცხადება გააკეთა, თუმცა თავად მინისტრ საზოგადოებისთვის ჯერ სიტყვაც არ უთქვამს. ირაკლი ღარიბაშვილი კი ამ საზოგადოებას მოუწოდებს, რომ ისტერია დაასრულოს. როგორ შეაფასებთ საინტერესოა სკანდალური განცხადების გავრცელებიდან დღემდე განვითარებულ მოვლენებს და კონკრეტულად საინტერესოა თქვენი პოზიცია პრემიერის ორ განსხვავებულ კომენტარზე? მადლობა, უბრალოდ სანამ ამ კითხვას გიპასუხებდეთ, არ შემიძლია მე ვუყურებდი დღეს თქვენს საინფორმაციო გამოშვებას და პატარა კომენტარი მინდა გავაკეთო. ერთ-ერთი პირველი სიუჟეტი იყო სულხან მოლაშვილის სტრასბურგში საქმესთან დაკავშირებით და პრესკონფერენცია, რომელიც მან დღეს გამართა. მე უბრალოდ მინდა, რომ ძალიან არ მიყვარს ხოლმე, როდესაც ისტორიისთვის ამბები იკარგება და ან გავიწყდება, ან შეგნებულად ვივიწყებთ. მე არ ვიცი ვის გულისხმობდა ბატონი სულხანი თავის პრესკონფერენციაზე, როდესაც მან თქვა, რომ ის არასამთავრობოები, რომლებიც დღეს ძალიან ბევრს წივწივებენო, შეიძლება ეჭვი ქონდეს, ვის გულისხმობდა. მაშინ არაფერს არ ამბობდნენ და ჩემ კამერაში არ მინახავსო და მე მინდა უბრალოდ ისტორიისთვის გავახსენო ყველას, მათ შორის ბატონ სულხანსაც, რომ მისი საქმის შესახებ სამყარომ, საქართველომ და მთელმა მსოფლიომ გაიგო მხოლოდ იმის შემდეგ, რაც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც გაავრცელა მისი წამების შესახებ ინფორმაცია. მე თვითონ პირადად, მე თინა ხიდაშელი ვიყავი მასთან საკანში შესული იმ დღეს, როდესაც საქართველოში იმყოფებოდა ნევროსაბჭოს მონიტორინგის მისიის წარმომადგენლები. იმ დროს ყველასთვის ცნობილი მათიას იორში მე ვიყავი სულხანთან შესული, მე ვნახე ის, როგორ საკანში იჯდა და რა მდგომარეობაში იყო და შევიყვანე მასთან საკანში მათიას იორში და ამის შემდეგ დაიწყო მსოფლიო ამ თემაზე ლაპარაკი. ამიტომ კიდევ ერთხელ ამბობ, მე არ ვიცი ის ვის გულისხმობდა, დიდი იმედი მაქვს, რომ იურისტთა ასოციაციას არ გულისხმობდა, მაგრამ ისტორიისთვის მე მინდა, რომ ეს ყველას შევახსენო. ახლა რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, ეს თემა მართლა ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანი იყო ამ მთელი კვირის განმავლობაში. ჩვენ ყველამ ჩვენი პოზიციები გამოვხატეთ, მათ შორის ჩემი პოზიციაც ცნობილია საზოგადოებისთვის, ამიტომ ფერს აღარ გავიმეორებ ამაზე. მე არ მგონია, რომ პრემიერმა ორი განსხვავებული კომენტარი გააკეთა, ნამდვილად არ ვხედავ ასე, იმიტომ რომ ის პირველი კომენტარი, რომელიც პრემიერ-მინისტრმა გააკეთა, იყო ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო და უნდა ყოფილიყო ერთგვარად ნიშანი მთავრობის წევრების პირველ რიგში თავდაცვის მინისტრისთვის იმაზე, რომ საზოგადოებას როდესაც უჩდება კითხვები, ამ კითხვის პასუხების გაცემა ჭირდება. სულ არ ჭირდებოდა ირაკლი ღარიბაშვილს ბოდიშის მოხდა იმ განცხადებისთვის, მაგრამ მან ეს გააკეთა როგორც ამ სამთავრობო გუნდის ლიდერმა, როგორც ხელისუფლების პირველმა პირმა, და ეს იყო აბსოლუტურად სწორი და ძალიან გონიერი საქციელი მისი მხრიდან. ესა მე იმას ცოტახმები პრემიერს, რაც მან დღეს თქვა, რომ ეს აჟიოტაჟი უნდა დასრულდეს. უბრალოდ ერთი პატარა პრობლემა გვაქვს, რომ აჟიოტაჟი კარგახნეს დასრულებული იქნებოდა თავდაცვის მინისტრს, მინისტრით ისევე რომ მოქცეულიყო, როგორც ბატონი პრემიერი მოიქცა და კითხებზე, რომელიც არსებობს, პასუხი გაეცა. დღეს ჩვენ გავიგეთ, რომ ის ელოდება ჯარისკაცის დაკრძალვას. ეს სრულიად გასაგებია და ლოგიკურია, ოღონდ ცუდი არ იქნებოდა, რომ ამის შესახებ პირველ დღესვე გაეკეთებინა ამას განცხადება, რომ კომენტარი იქნებოდა დაკრძალვის შემდეგ. და მე ვფიქრობ, რომ ეს იმ აჟიოტაჟს ნამდვილად დაასრულებდა, რომელიც საზოგადოებაში სწორედ იმან გამოიწვია, რომ თავდაცვის მინისტრისგან ვერავინ ვერ მოისმინა ვერანაირი პასუხი. ტექნიკური ხარვეზით გამართლებული შეცდომა, როგორც აღმოჩნდა პრემიერ-მინისტრისთვის, საკმარისი გამოდგა. როგორ ფიქრობთ, ბოდიში და სათანადო განცხადება მინდია ჯანელიძეს, რომ გაეკეთებინა ამ განცხადების გავრცელებიდან მალევე, მიუხედავად ამისა, მაინც უნდა დადგეს თუ არა მისი პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი, თუ ეს უკვე საკმარისია, რომ თქვათ მინისტრმა მოიხადოს ბოდიში? მე არ ვთვლი, რომ
მე აბსოლუტურად რომ ეს არის იმ ტიპის და იმ რანგის თემა, განცხადება, რომელიც სამინისტროს მიერ ვრცელდება, რომ ეს იყოს ვინმეს პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი, თავისთავად ის განცხადება ნამდვილად ვერ გამოდგება ასეთ თემად და სრულიად ხელოვნურია ის აჟიოტაჟი, რომელიც ჩვენ ოპონენტებმა ამ თვალსაზრისით შექმნეს, არაფრის მომცემი, არაფრის მთქმელი, უსაგნო და უმიზნო. შემდეგ განვითარებული მოვლენები არის გაცილებით უფრო საყურადღებო და ყველასთვის გაკვეთილი ალბათ სასწავლებელი, რომ ესე არ შეიძლება ელაპარაკებოდეს საკუთარ საზოგადოებას ადამიანების ძალიან ბევრ ადამიანს შენს ქვეყანაში, რომელიც გულწრფელად შეწუხებული იყო თავდაცვის სამინისტროს ამ განცხადებით. ჩემთვის საერთოდ არ არის დამაკმაყოფილებელი თავდაცვის მინისტრის მოადგილის ის გამოსვლები, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ. კიდევ ერთხელ ამბობ, ყველაზე ადეკვატური იყო და ყველაზე სწორი იყო პრემიერი თავის განცხადებაში და მე იმეც ვიტოვებ, რომ თავდაცვის მინისტრი დაკრძალვის შემდეგ საზოგადოების წინაშე წარსდგება და ამ კითხვებზე გასცემს პასუხს, რაოდენ უხერხული არ უნდა იყოს ეს კითხვები გნებავთმისთვის, გნებავთმოწყებისთვის, რომელსაც ის ხელმძღვანელობს და გნებავთ თავისი შინაარსიდან და თემიდან გამომდინარე. თავდაცვის სამინისტროს განცხადებამდე საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია კულტურის სამინისტროში მიღებულმა გადაწყვეტილებებმა, რომლის შედეგადაც მივიღეთ საყდრისის აფეთქება. დღეს პრემიერ-მინისტრმა ამ საკითხზე საზოგადოებას, პოლიტიკოსებს ყველას მოუწოდა, რომ ვიდრე რამე განცხადებას გააკეთებენ საყდრისზე, დაფიქრნენ და გაითვალისწინონ ის, რომ კომპანიაში დასაქმებულია 3000 ადამიანი. როგორ ფიქრობთ, შესაძლებელი იყო თუ არა საერთოდ იმის თავიდან არიდება, რომ სასწორზე ერთისფრო ყოფილიყო 3000 სამუშაო ადგილი, როგორ სამბობენ 3000 სამუშაო ადგილი და მეორე მხრივ არქეოლოგიური ობიექტი, რომელიც შეიძლება იყოს მსოფლიო მნიშვნელობის ობიექტი და საერთოდ რეალურად ეთანხმებით თუ არა იმას, რომ სასწორზე დღეს ორი ერთმანეთისგან ასე ვთქვათ ერთმანეთთან დაპირისპირებული საკითხები, 3000 სამუშაო ადგილი და არქეოლოგიური ობიექტი, რომელზეც ამბობენ, რომ იგი არის სტერილური, როგორც პრემიერი ამბობს. შესაძლებელია დღეს ნამდვილად ესე დგას საკითხი და ასე ჩანს საკითხი, რომ ეს ორი სიკეთე დგას ერთმანეთთან არის დაპირისპირებული. და ძალიან სამწუხაროა, თუ კი საკითხი უკვე მოცემულობაა, რომ ესე დგას და მხოლოდ არ ჩანს ასე. იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს ის თემაა, სადაც უფრო მეტი მოთმინების პირობებში, განსაკუთრებით კომპანიის მხრიდან, საკითხის ასე დაყენების თავიდან აცილება ნამდვილად შეიძლებოდა. მსოფლიოში ძალიან ბევრი ისტორიული მონუმენტია, რომელიც შესაძლოა რაიმე სხვა მიზეზების გამო სახელმწიფოსთვის, საზოგადოებისთვის, იქ დასაქმებული ადამიანებისთვის მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს. და რომელიც შეიძლება კონკრეტული ადამიანების ცხოვრება ბედი უფრო მნიშვნელოვანი გახადოს, ვიდრე ვთქვათ მისი ისტორიული ღირებულება. მაგრამ ხელისუფლების კეთილგონიერება სწორედ იმაში უნდა გამოიხატებოდეს, რომ არასოდეს ეს ორი სიკეთე ერთმანეთს არ დაუპირისპირდეს და ერთმანეთთან ასეთი ფორმით წინააღმდეგობრივად დაკავშირებული არ აღმოჩნდეს. მე ვისურვებდი, რომ კულტურის სამინისტროს აქაც დაახლოებით ისეთივე პრობლემა გვაქვს, რაც ამ წუთას გვაქვს თავდაცვის სამინისტროსთან გარშემო აჟიოტაჟთან მიმართებაში, ვინაიდან აქაც კომუნიკაციის პრობლემა იყო, აქაც საზოგადოებასთან ურთიერთობის პრობლემა იყო. კულტურის სამინისტრომ და სააგენტომ ჩემის აზრით დააკლო მცდელობა ერთის მხრივ საზოგადოების ინფორმირების თვალსაჩინო და მეორის მხრივ მისი როგორც კულტურის სამინისტროს და როგორც ისტორიული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ფუნქციის, კონსტიტუციური ფუნქციის მთავარი დანიშნულების დაცვისთვის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ორი სიკეთე ერთმანეთს არასოდეს არ უნდა დაუპირისპირდეს და ამაში ჩნდება სახელმწიფოს კეთილგონიერება. მე არ ვიცი ფულწფელად ვამბობ ამას, არ მაქვს პრეტენზია, რომ ყველაფერი ვიცი დედამიწაზე, ამიტომ ნამდვილად არ ვიცი ამ წუთის მდგომარეობით რისი გადარჩენა შეიძლება კიდევ, ვთქვათ, იქ სამუშაოების გაჩერებით ან არ გაჩერებით რისკები რამდენად იმატებს ან იკლებს იმასთან მიმართებაში, რაც უკვე მომხდარი და შემდგარი ფაქტია. ამიტომ ჩემს აზრით ორი რამ არის ძალიან სასწრაფოდ გასაკეთებელი. ერთი, ის გამოძიება დასასრულებელი, რაც შეიძლება სწრაფად და ფორსირებულად, რომელიც უკვე დაწყებულია და მოიხსენება ამის შესახებ საზოგადოებას პირველ გადაწყვეტილებასთან მიმართებაში. მეორე, მე ვისურვებდი, რომ სასამართლოს თავისუფალი პასუხისგებლობა აიღო და მუდმივად ამ პროცესების გადადების პროცედურაში არ იყოს გახლართული და სწრაფად ეფექტურად ადგენდეს მართსაჯულებო, მუშაობდეს მართსაჯულების სისტემა და იღებდეს გადაწყვეტილებებს. და მესამე, ჩემი აზრით, მე არ ვიცი ეს სამუშაოები კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ წუთას რა ტიპის საფრთხეს ქმნის, თუ კი საერთოდ რაიმე საფრთხეს ქმნის ამ დღევანდელი მდგომარეობით, მაგრამ ეს საკითხი კულტურის სამინისტროს პასუხისგებლობის ქვეშ არის, რომ რაც არ უნდა ხდებოდეს დღეს იქ, არ უნდა აყენებდეს და
წარმატებით ზიანს კულტურულ მემკვიდრეობას. ლაპარაკი იმის შესახებ, რომ გაკეთდება მუზეუმი. საუბარი იმის შესახებ, კულტურის მინისტრი ამბობს, რომ საგანძურს ჩამოიტანს, თვითონ გაუფრთხილდება მოვლის და მუზეუმში განთავსდება. რა თქმა უნდა, ანგრევს წარმოდგენას იმის შესახებ, რომ ეს ადგილი, ეს ტერიტორია არ იყო ისტორიული მემკვიდრეობა. ეს განცხადებები თავისთავად ადასტურებს იმას, რომ ეს არის ისტორიული მემკვიდრეობა, ადასტურებს იმას, რაც მაგალითად ეროვნულ მუზეუმმა განცხადება გაავრცელა ამ შესახებ თავის გერმანელ პარტნიორებთან ერთად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასე დროს სახელმწიფო არა ორი სიკეთის, ორი უმნიშვნელოვანესი ამბის ერთმანეთთან დაპირისპირებით იყოს დაკავებული, არამედ პირიქით იჩენდეს კეთილგონიერებას იმისთვის, რომ არასოდეს ისინი ასე სპინებზე არ დაიდოს. ამიტომ მე კიდევ ერთხელ ამბობ, ვისურვებ, რომ გამოძიება რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს და პასუხი გაეცეს ყველა კითხვას უკვე განხორციელებულ ქმედებასთან მიმართებაში, და მეორე, თუ დღეს რაიმე ზიანი ადგება ამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს, ამაზე სრული პასუხისგებლობა აიღოს კულტურის სამინისტრომ და შესაბამისი გადაწყვეტილებები მიიღოს იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტი ზიანი არ მიიღოს ქვეყანა. თუ კომუნიკაციის ნაკლებობამ შექმნა ეს პრობლემა, ქალბატონო თინა, ვინ არის პასუხისგებელი კომუნიკაციის ნაკლებობაზე? ვინ უნდა აგოს პასუხი იმაზე, რომ მთავრობის შტოებს შორის არ არის კომუნიკაცია? კულტურის სამინისტრო იყო ვალდებული ამაზე, თუ თქვათ იგივე მთავრობის ადმინისტრაცია? მე არ მითქოს თავრობის შტოებს შორის იყო, თქო, მე ვამბობ, საზოგადოებასთან კომუნიკაციის პრობლემა იყო. საზოგადოებისთვის ახსნის, საზოგადოებისთვის სათანადოდას შესაბამისი განმარტებების მიცემის, საზოგადოებისთვის ამბის მოყოლის პრობლემა იყო კულტურის სამინისტროს მხრიდან. ჩვენ ვიყავით მასირებული ინფორმაციით, ინფორმაციული შეტევის ქვეშ, კარგი გაგებით ვამბობ, ამას აბსოლუტურად პოზიტიურად ვამბობ, ინფორმაციული შეტევის ქვეშ მეორე მხარის მხრიდან, ანუ საყრისის დაცვის კომიტეტის მხრიდან, და ამ დროს ერთგვარი დუმილი იყო სახელმწიფოს მხარეს, როდესაც სახელმწიფო მართალია და თუ კულტურის სამინისტრო თვლიდა, რომ მართალი იყო იმ მომენტში, როდესაც 12 დეკემბერს ხელს აწერდა იმ ცნობილ აქტს, მაშინ ეს აბსოლუტურად გაუგებარია და წარმოუდგენელია მათი დუმილი. ესე არ შეიძლება მსგავს ტიპის გადაწყვეტილებების მიღება, არ შეიძლება, როდესაც, და ამაზე მე წერდი Facebook-ზე, უბრალოდ აღარ მინდა გავიმეორო ის ყველაფერი, რაც უკვე ვთქვი, არ შეიძლება, რომ დიახ, იყო ლაპარაკი იმაზე, რომ ჩუმა და მალულად გააკეთა ეს კულტურის სამინისტრომ, რაზეც პროტესტი ქონდა სამინისტროს, მაგრამ ჩუმა და მალულად არის გაკეთებული, როდესაც ასე ითვლება და ასე აღიქმება, როდესაც დიდი ხნის განმავლობაში ამ თემაზე საზოგადოებაში დისკუსია მიმდინარეობს და შემდეგ უცბად ასეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას იღებ და ამის შესახებ არავინ ინფორმირებული არ არის. ერთ პრეს კონფერენციასაც კი არ ატარებ იმისთვის, რომ ადამიანებს, რომლებიც თვეების განმავლობაში ამ თემაზე კომუნიკაციას ცდილობდნენ, ამ თემაზე ურთიერთობდნენ საზოგადოებასთან, აუხსნა და გააგებინა მინიმუმ ის მაინც, რომ თუ ისინი თქოს ლაპარაკობენ, ის მაინც მოუყევი საზოგადოებას და ამის ღირსად ჩათვალე, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ისე ვიქავართ, ისე ვიმ პრობლემაში ვართ, რომელიც ახასიათებს ერთგვარად ჩვენს ხელისუფლებას, რომ თითქოს ჩვენ არ გვცალია აი ამ კომუნიკაციისთვის, რაღაც იმდან ბევრ საქმეს ვაკეთებთ, რომ ვერ ვიცლით ხოლმე ერთ-ერთი უნიშნულოვანი ფუნქციისთვის, რაც ხელისუფლებას აკისრია, რომ მუდმივად ელაპარაკოს, მუდმივად აუხსნას, მუდმივად გააგებინოს საზოგადოებას საკუთარი გადაწყვეტილებები. გასაგებია, ამ პროცესში მნიშვნელოვანი როლი უკავია მასმედიას. აქედან გამომდინარე და ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, ტელეკომპანია მაესტროზე მაინტერესებს კითხოთ. ქალბატონო თინა, როდესაც ამ არხიდან წავიდა ნინო ჟიჟილაშვილი და ჟურნალისტების ნაწილი, თქვენ იმ დღესვე განაცხადეთ და დაწერეთ, რომ მაესტროც წაიღეს. თუ შეიძლება, რომ განგვიმარტოთ, ვის გულისხმობდით, ვინ წაიღო მაესტრო და რას ნიშნავს მაესტროც? არ მე არ ვიცი ვის გულისხმობდი, იმიტომ რომ არ მაქვს ამ კითხვაზე პასუხი. ც გულისხმობს იმას, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, განსაკუთრებით 2004 წლის შემდეგ ჩვენ მთელი სერიალი გვქონდა ტელევიზიების თვის ბრძოლის და შემდეგ ამ ტელევიზიების დაკარგვის. მე იმ ადამიანებს ვეკუთვნი, რომლებიც სულ მუდმივად ჟურნალისტების უფლებებისთვის, დამოუკიდებელი მედიისთვის ბრძოლაში, ქუჩაში დგომაში, ქუჩაში დგომის ხელოვნება და პროტესტის ხელოვნება ვისწავლე. თავის დროზე ესე წაგვართვეს ჩვენ რუსთავი ორი, შემდეგ იყო იმედი და მე გამიჩნდა, განცდა იმ განცხადებების ფონზე, რასაც ვისმენდი, რომ მაესტროც წაიღეს. იმის შემდეგ, რაც ეს პირველად გახდა ცნობილი, რაღაცები ხდება ცნობილი, თუმცა ჩვენ ბოლომდე და დაზუსტებით ნამდვილად არ ვიცით. იყო ხუბუტიას გვარი, იყო სხვა ვერსიები, ნამდვილად არ ვიცი, ვის მე აქვს მაესტრო, რატო წავიდა იქიდან
ბატონი ხლონტი, რაც იყო პირველ რიგში ჩემთვის ერთ-ერთი მთავარი ნიშანი იმისი, რომ იქ რაღაცა ცუდი ამბები იწყებოდა. მაგრამ მაესტროზე მე მინდა ეს ხაზმასვით თქვა, რჩებიან ახალგაზრდა ჟურნალისტები, რომლებიც ამ ტელევიზიისთვის წლების განმავლობაში იბრძოდნენ. მე მათი იმედი მაქვს, მე მათი მჯერა და დარწმუნებული ვარ, რომ სანამ ისინი იქ არიან, მანამდე საზოგადოებას, რომელსაც უყვარს მაესტრო, რომელიც მაესტროს გულშემატკივარია და მე ერთ-ერთი მათგანი ვარ, ის ჩემი ტელევიზია, ზუსტად ისე როგორც ვარდების რევოლუციის დროს იყო რუსთავი ორი ჩემი ტელევიზია, ის თავისუფალი ადამიანების ტელევიზია იყო საქართველოში. ეს ტელევიზია ჩვენ გვექნება მანამ სანამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს გუნდი ჟურნალისტების, ეს გუნდი იქ არის, რომლებმაც დღემდე მოიტანეს ეს არხი, მაგრამ ნახოთ, ჯერჯერობით მე ვფიქრობ, რომ იქ არაფერი გადაწყვეტილი არ არის და სამწუხაროდ არა ვარ ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი. გასაგებია. ქალბატონ თინა, და ბოლოს მინდა მარცხაჯურებაზე კითხოთ, უკვე დაიწყო საუბარი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის შემცვლელის კანდიდატურებზე საუბარი. საკმაოდ აქტიურია აზრი, რომ ეს პოსტი შეიძლება თქვენ დაიკავოთ. შემოთავაზების შემთხვევაში დათანხმდებით თუ არა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატურას? მე ძალიან ადრე ერთი ამ თემაზე საუბარი, ჩემთან დაკავშირებით არა საერთოდ ზოგადად ამ თემაზე საუბარი, რამოდენიმე თვე არის წინ და არ ამგონია სწორად და ეთიკურად, რომ ტელევიზორში დავიწყოთ ახლა საუბარი კანდიდატებზე, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ სასამართლოს, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ყავს. ამიტომ ნამდვილად კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან ადრეა ამ თემებზე საჯარო საუბარი. რა შეეხება თავად სასამართლოს, მე ვფიქრობ, რომ დღეს თუ კი საქართველოს გამარჯვების რაღაც ერთი ფორმულა არსებობს, ეს ფორმულა, მთავარი ფორმულა სწორედ სასამართლოს დამოუკიდებლობაზე გადის და ამიტომ მე მსმის, რომ ინტერესი ძალიან მაღალია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ პროცესში ჩემი აზრით უმნიშვნელოვანესია, რომ დავიცვათ ძალიან მაღალი სტანდარტი იმისათვის, რომ უნებლიეთ, ნებსიდან უნებლიეთ რაიმე სერიოზული შეცდომა არ დავუშვათ ყველამერთად. ამიტომ წინ უგაუსწრებთ მოვლენებს და ყველას მინდა ვთხოვო, რომ სპეკულაციები, ვინ იქნება მომავალი თავმჯდომარე რაღაც წინასწარი პროგნოზებისგან, მაქსიმალურად უბრალოდ ეს ჩემი თხოვნა, თავი შეიკავოს ყველა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან მნიშვნელოვანი და ქვეყნისთვის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი თემას ვეხებით ჩვენ ამ წუთას. მადლობა ქალბატონო თინა, წარმოდგენა.